ბიჭვინთის ყოვლა წმინდა ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი დავით მონჯარია გახლავთ ჩვენი გადაცემის პირველი სტუმარი. დაუმშვიდობისა. მამა დავით, მოგწანდით. მოგწეთ ღმერთთან. დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. გაიხარეთ. პეტრე პავლობის მარხვა და იყო სწორედ ამ თემაზე უნდა ვისაუბროთ. და უცილებლად ვისაუბრებ პეტრესა და პავლეს შესახებ. პირველ რიგში მინდა გკითხოთ მარხვის მნიშვნელობაზე. რა მნიშვნელობის მატარებელია პეტრე პავლობის მარხვა? დიახ, მარხვა ღვთისდაწესებულია, ჩვენ ყველამ კარგად უწყით რომ ჯერ კიდე პირველ ადამიანებს დაუწესა უფალმა მარხვა და მარხვა გახლავთ სწავლება სწორი არჩევნის შესახებ, რომ ადამიანმა შეძლოს სწორი არჩევნის გაკეთება და აი ჭამით, გემოს ხილვით, 17 სიამოვნების მიღებით დავეცით ჩვენ პირველი ადამიანები. და აი მის საკით სულ აი ადამიანი საჭიროებს კურნებას როგორც ფიზიკურს ისე სულიერს და ეს პირდაპირ კავშირში არის რა თქმა უნდა ზედმეტ სიამოვნების მიღების თავშეკავებასთან რა რა თქმა უნდა მთელი ცხოვრება არძალოც ადამიანს სულ მარხვაში იყოს სულ სინანულში იყოს და ამიტომ და ეკლესიამ დაგვიწესა ჩვენ პერიოდები მარხვისა და სულთმოფენობის შემდგომ ყოველთა წმინდათა კვირა გახლდათ ეს კვირა და ამის შემდგომ იწყება მარხვა, მოძრავია მისი დასაწყისი, რომელიც დამოკიდებული არის აღდგომასთან, თუ როდის იქნება, ადრე იქნება თუ გვიან აღდგომა და ის სულთმოფენობის შემდგომ კვირას უკვე შემდგომ ორშაბათს უკვე იწყება პეტრე პავლობის მარხვა და მთავრდება პეტრე პავლობით. თავთა მოციქულთა ხსენებით, შემდგომ მეორე დღეს არის მოციქულთახსენების დღე და აი ამ მარხვას ამიტომ ეწოდება პეტრე პავლობის მარხვა, თუმცა პირველ ეკლესიაში მას ეწოდება ერგასეულის, ანუ სულთმოფენობის მარხვა ეწოდებოდა და ჩვენ ყველამ კარგად უწყით რომ როდესაც მაცხოვარი ამაღლდა ამაღლების წინ და მისი ჯვარცმის წინაც მაცხოვარი ეუბნება მოციქულებს რომ მე უნდა წავიდე და სხვა იგინ უგეშინის სემელი მოგივლინო თქვენ და წუხდნენ მოციქულები და მაცხოვარი განუმარტავდა რომ ნუ გეშინია თუ შვილებო უბლად არ დაგტოვებთო რადგანაც მას სურდა რომ მოფენოდა მადლის თავისი სული მოფენოდა კაცობრიობას ისევე როგორც ეს არის სამოთხეში ადამიანები დიდ სიხარულს და ბედნიერებას განიცდიან უფალთან ყოფნით აი ეს სიხარულის დასაწყისი ქონოდათ ადამიანებს დედამიწაზე და უფალმა ღმერთმა მის მოციქულებს, მის მოწაფეებს ყოველას მიფინა ეს მადლი. და ამის შემდგომ, აი ამ დიდი სიხარულის მიღების შემდგომ, მოციქულები ჩვენ უწყით სამოციქულოდან რომ მარხულობდნენ, ლოცულობდნენ და ესე განემზადებოდნენ აი ამ სამოციქულო საქმიანობისთვის და მათი ნამოღვაწარია მთელი დედამიწა. ანუ ნებისმიერი ადამიანი, რომელიც დღეს არის მართლმადიდებელი ქრისტიანი, ის აუცილებლად არის მოციქულის შედეგი, მისი მოღვაწეობის, რომელიმე მოციქულის მოღვაწეობის შედეგია, დიახ და აი ჩვენ ამისთვის მარხულობთ, ამისთვის ლოცულობთ, რომ სწორი არჩევანი გავაკეთოთ და ნამარხულები ბაგეებიდან რომ ღვთის სათნო სიტყვები ამოდიოდეს ჩვენი პირთაგან ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მამა დავით, თავთა მოციქულების პეტრესა და პავლეს ცხოვრება უნდა გავიხსენოთ და უნდა შევახსენოთ და მოუყვეთ მაყურებელს მათ შესახებ და მათ კანონული ცხოვრების შესახებ. პირველ რიგში მინდა გკითხოთ, როგორც ვიცით, ეკლესიამ თავთა მოციქულები უწოდა პეტრესა და პავლეს. რას ნიშნავს თავთა მოციქული? დიახ, ეს მათ უკვე სიცოცხლეშივე ესე ეძახოდნენ, რადგანაც თავიანთი მოღვაწეობით ისინი გახდნენ თავნი მოციქულთანი. ჩვენ ყველამ კარგად უწყით, რომ პეტრე იყო უშუალოდ 12 მოწაფეთაგანი და მას მისი მხურვალე მზნებარე სარწმუნოების გამო სიმეონს პეტრე უწოდა, კლდე უწოდა მაცხოვარმა და ამა კლდესაზე დააღვაშინო ეკლესია ი ჩემი ბძანებს მაცხოვარი. თუმცა შემდგომ ჩვენ ვიცით, რომ პეტრე გაცემს მაცხოვარს და უფალი როდესაც შეუთლის მოციქულებს რომ ისინი დახვდნენ იქ ამბობს რომ უთხარი პეტრეს და მოციქულებს მარიამ მაგდალინელს ეუბნება და აი ჩვენ ვუწყით რომ მათი მოღვაწეობით ისინი გავწყიდნენ და გახდნენ თავნი მოციქულთანი ხოლო პავლე უფლის ამაღლების შემდგომ ხდება უშუალოდ უფლის მიერ მოქცეული და პავლე თავს იმცირებს და ამბობს რომ მე ბოლოსთვის მომიტოვაო მაცხოვარმა როგორც უმცირესი მოციქულთაგანი
Петре რომელიც ებრაელებში ქადაგებდა, ასევე ჩვენ უწყვეთ რომ მან რომაელებშიც იქადაგა, რა თქმა უნდა წარმართებშიც ქადაგებდა, ხოლო პავლე მოციქული განსაკუთრებულად ჩვენ ყველამ უწყვეთ რომ თავიდან ის დევნიდა ეკლესიას, ეწინააღმდეგებოდა იმ პროცესებს, რომელიც ვითარდებოდა ისრაელში, ის იყო რომის მოქალაქე, გამალიელის გაღზდილი და მას ჰქონდა დიდი განათლება, რა თქმა უნდა, თავად უფალმა მოაქცია ის და გახადა წარმართა მოციქულად და საოცარი დიდი მოღვაწეობით გამოირჩეოდა პავლე მოციქული. ის მოგზაურობები, რომელიც მას ჰქონდა ლოცვითი, აი ესეთი მისიონერული მოგზაურობები, დღესაც კი შეუძლებელია თანამედროვე ტექნოლოგიური საშუალებებითაც კი ძალიან რთულია ის გადაადგილება, ის მოგზაურობები, რომელიც იმოგზაურა პავლე მოციქულმა და ისინი გამოირჩეოდნენ, რა თქმა უნდა, და აი როდესაც პავლე მოაქცევდა რა წარმართებს, ჩვენ უწყით რომ მან მოიტანა სწავლება, მან შემოიტანა რომ არ იყო საჭირო წინადაცვეთით წარმართების მიღება, არამედ ისინი პირდაპირ უნდა მონათლულიყო, რათა ხელი არ შეშლოდათ უფლის მადლის მიღებას. და როდესაც პეტრე ნათლავს კორნილიოს, ის ამბობს რომ მასზე ვიხილი ისეთივე მადლი, რომელიც ჩვენ მივიღეთ ღვთისაგან ბოძებული მადლი და აი მათ მოიმოღვაწეს და მეორე დღეს უკვე არის რა თქმა უნდა 12-ე მოციქულის სენება და მისი სახელობის არის ჩვენი მთავარი ტაძარი სვეტიცხოვლისა. ჩვენ საუბრობთ მარხვაზე და განსაკუთრებულად უნდა ვთქვათ, რომ აი საჭიროა მხოლოდ ამით არ გაჩერდეს ადამიანი და თავშეკავებით. მარხვა გავს ერთგვარად მიწის დამუშავებას, მაგრამ მიწასო ამუშავებთ არა მარტო იმისათვის, რომ სარეველა ბალახები არ მოვიდეს, არამედ მან უნდა გამოიღოს ნაყოფი, შიგ ნაყოფს ვდებთ, რომელიც უნდა აღორძინდეს და რომელიც უნდა გახდეს ტკბილი და საამო ხალხისათვის. და რა თქმა უნდა დავემსგავსოთ ჩვენ შემოქმედ ღმერთს, უფალი ბძანებს იყავით სრულ, ვითარცა მამა თქვენი ზეცათა სრულ არს, და ეს არის არსი ქრისტიანობისა, მთელი მოღვაწეობა ადამიანისა არის იმისაკენ, რომ სიყვარული მოიპოვოს ღვთისა და მოყვასისა. მამა დავით, მინდა კითხოთ აი ისევ მარხვის მნიშვნელობას, რომ დავუბრუნდეთ, რატომ მარხულობთ ადამიანები და ზოგადად რატომ ვიღებთ მონაწილეობას ამ ყველაფერში? რელიგია არ გვაძლევს იმის შესაძლებლობას, რომ მოვდუნდეთ, ხო? მუდმივად პერიოდულად მარხვებით გვაფხიზლებს და გვახსენებს, რამდენად მნიშვნელოვანია ცხოვრების ეს წესი. აღდგომის და შობის მარხვა თითქოს რაღაცნაირად უფრო გამჯდარი გვაქვს, უფრო მობილიზებულები ვართ, უფრო ისეთ შემზადებულები ვართ, რომ უნდა დავიცოთ ჩვენ თავს წრთნით. პეტრე პავლობის მარხვა თითქოს გამომდინარე იქიდან, რომ თითქოს მსუბუქია, თითქოს ნაკლებ მნიშვნელობას ვანიჭებთ ხოლმე, ხშირ შემთხვევაში არ ვიცავთ. ან ვიცავთ, მაგრამ უფრო ისე მსუბუქად, ან უბრალოდ ვიცავთ და ისეთ აქტიურ მონაწილეობას წირვალოცვაში არ ვღებულობთ, როგორც დაუშვათ აღდგომის მარხვაში. აი, რამდენად სწორი მიდგომაა რომელიმე მარხვის ჩვენი გადასახედიდან, ასე ვთქვათ, ქულებით შეფასება, რომ ერთი ნაკლებად მნიშვნელოვანია, მეორე მეტად მნიშვნელოვანია, ეს შეგვიძლია დავიცოთ, ეს შეგვიძლია დავარღვიოთ. აი, მარხვების მნიშვნელობებზე მინდა კითხოთ, ერთი მეორეს რამით ჩამოუვარდება, ერთი მეორეს რა იმეთი აღემატება? რა თქმა უნდა, არა და ეს ამას ზაფხულის მარხვასაც ეძახიან ეკლესიის მამები და სულ საჭიროებთ ჩვენ განწმენდა, სულ საჭიროებთ რა თქმა უნდა მადლის მიღების შემდგომ სათნოებების გამოშავებას და იმ მდგომარეობის დაჭერას, რაც ჩვენში ღვთის მადლს განამტკიცებს და მეტ სიხარულს მოგვრის ადამიანს და მეტ ძალას მიცემს, რათა იმოღვაწეოს, იცხოვროს სწორი ცხოვრებით ამ ქვეყნად. და მარხვა შეიძლება ადამიანმა შეცდეს და ვერ დაიცოს. ეს არ არის იმდენად დიდი ტრაგედია. ტრაგედია, როდესაც ადამიანი ამბობს, რომ ეს არა, ესე იგი, არ ნანობს ამას, რომ ის არ მარხულობს რა. შეიძლება ადამიანი რაღაც მისი უძლურების გამო რაღაცა ვერ იმარხულა, მაგრამ ის უნდა გრძნობდეს აუცილებლად იმას, რომ ის არ ღვევს ღვთის მცნებებს, რადგანაც პირველად თავშეკავება უფალმა დაუწესა ადამიანს სამოთხეში, ედემის ბაღში, და ეშმაკმაშ დააგონა, რომ ის ხეცნობადისა, კეთილისა და ბოროტისა,
რომელიც იყო ედემის ბაღში, იმ უთვალავხედთა შორის მაინც და მაინც იმხესთან მიიყვანა და უთხრა, რომ ეს არის ყველა ძალიან გემრიელიაო და ეს შეჭამეო. Და გახდებითო ძალიან ყველაფრის ცოდნენიო და დაეცა ადამიანი და აი სულ საჭიროებ ჩვენ ხო ვატყობთ რომ თავშეკავებას, წრთობას, სიამეთაგან ზედმეტი თავშეკავების ესე ვთქვათ სწავლას რომ აი ზედმეტი არაფერი არ ვარ ადამიანისათვის და როდესაც ადამიანი არ მარხულობს რა თქმა უნდა მაშინ ის უძლური ხდება ხორციელი მოთხოვნილებების მიმართ. აი მაგალითად ბავშვს რომელსაც თუნდაც გაუჩნდება სურვილი როდისმე მოწიო სიგარეტი და ბოროტი შთააგონებს ამას ხშირად და მე კიდე უარესაც შთააგონებს გემოს ხილვით უნარო ხდება არ იცის როგორ შეეწინააღმდეგოს. ანუ წრთობა არა აქვს, ასკეტური წრთობა არა აქვს. აი შრომა ვარჯიში არის სულიერი რომ შენ სიამეთაგან ტკბილისაგან უარს ამბობ და ამისათვის შენ სხეულს ამყოფებ მუდმივ წრთობაში და ვინ რას მიაღწია ამ ქვეყნად კინა მეცნიერებაში, კინა სპორტში, ნებისმიერი მხრივ წრთნის გარეშე და თავშეკავების გარეშე. ნახეთ აბა სპორტსმენები რამდენს თავს იკავებენ. აი ამ სიამეთაგან როგორ თავს იკავებენ, რომ მათ ქონდეთ მუდმივად კარგი შედეგი. ნებისმიერმა მეცნიერმა თუ მწერალმა, რომელმაც რაღაც შემოქმედებითი დიდი დაუტოვა კაცობრიობას, რამდენი შრომა ჩადო და რამდენ სიამეთაგან უარი თქვა, რომ რაღაცის მიიღწია და რა თქმა უნდა ეს ქრისტიანობაშიც ეს უმნიშვნელოვანესია, რადგანაც ჩვენ მრისხანება დავძლიოთ. აი ანბანურ პატრიარქში არის ესეთი ამბავი მოყოლილი, რომ 40 წელი მამები დაშორდნენ ერთმანეთს, ერთი სხვა უდაბნოში მოღვაწეობდა, მეორე სხვა უდაბნოში და შეხვდნენ. და ერთი ეუბნება, რომ მზეს არ უნახიო, რომ მე როდის საჭმელი მეჭამოს და მეორემ უთხრა, რომ ჩემ შემთხვევაში მზეს არ უნახიო თუ როდის მე გამრიცხებული ვარო და ეს დაემხო რა თქმა უნდა ეს мама და ეამბურა და რა თქმა უნდა ისიც რომ ადამიანი ქრისტიანი უნდა გამოირჩეოდეს რა თქმა უნდა სიყვარული ჩვენ ეს დაგვავალა უფალმა რომ გვიყვარდეს ერთმანეთი და ლეგიტიმური უფლება მრისხანებისა თითქოს ზოგჯერ გვაქვს ჩვენ და შეიძლება ადამიანი განრისტეს მაგრამ როგორი პირობით რა არის ამის პირობა სიყვარული აი ხო შეიძლება დედა შვილს გაუწყდეს უთხრას შენი შნა მიცეს მაგრამ ეს არ არის განკითხვა და ეს არ არის მრისხანება, ეს არის მისი გამოსწორებისთვის, მაგრამ იქაც ადამიანი თავშეკავებული უნდა იყო მაქსიმალურად და სიბზნით უნდა უთხრა. თუ ესეთივე სიყვარული გაგაჩნია სხვა ადამიანის მიმართ, დედაშვილური, რომელიც ბუნებით აგვაქვს ჩვენ და არაფერი არ გაგვიკეთებია იმისათვის, რომ შვილი მყარებოდა, მიყვარს ჩემი შვილი და ჩემი დედა შვილი და ხო, უპირობოდ მიყვარს, ხო? აი ეს სიყვარული ქონდა წმინდა მამებს. და მათ ქონდათ უფლება ბუნებრივია სიყვარულით ელაპარაკებოდნენ ადამიანებს და მაშინ როდესაც მამობას გრძნობ ადამიანისაგან და ის შენ შენიშნას გაძლევს ან მრისხანებს შენზე სიყვარულით ღებულობ და გიხარია რომ შენზე ზრუნავენ და ამ ზრუნულობას ხედავ და თუ ამას მიაღწევს ადამიანი ბუნებრივია მას აქვს უფლება და აი საქართველოს ეკლესიაში არის ესეთი ტრადიცია რომ მღვდელმთავრები ჩვენი პატრიარქი თავს იკავებენ თეთრი სამღვდელოების კურთხევაზე მანამ სანამ საკუთარი შვილები არ ეყოლებათ და რატო? იმიტომ რომ საკუთარ შვილზე უნდა ისწავლოს ჯერ ამისი აღზრდა და მე სხვის შვილები აღზრდეს. აი ჩვენთან რომ მოდიან ახსარებაზე ხოლმე ბავშვები ესე იგი როდესაც მე თავიდან უბრალოდ ვეკურთხე გრძნობდი რომ ესე იგი ბავშვები რომ მოდიოდნენ რაღაც ვეუნებოდი რომ ესე გააკეთე ისე და თქვა ვაზიარებდი ზოგჯერ ვეუნებოდი რომ აი ახლა რაღაც შენ არახარ მომზადებული ცოტა მეტი მომემზადე და მე მალევე შევამჩნიე რომ ჩემ შვილებს საკუთარ ხორცილ შვილებს ესე არ ველაპარაკებოდი და მე როდესაც უკვე ბავშვები მოდიოდნენ ასაკობის მიხედვით ჩემი ბავშვებს ვიყენებდი თვალწინ რომ მას როგორ ვეტყოდი და როგორ ესე ვთქვათ როგორ მიიღებდა ხო როგორ მიიღებდა და აი როგორ
მე როგორ დაუწებდი მას ესე ვთქვათ მოპყრობას და აი ესე რა თქმა უნდა ადამიანი სიყვარულს რომ მიაღწევს სხვის მიმართ მე შეიძლება რა თქმა უნდა მაგათ აი თქვენ სწორი ჩართვა გააკეთეთ ძირითადად როდესაც მარხვაზე საუბრობთ ან მარხვის ზოგადად მარხვაზე საუბრის დროს პირველ ნაწილში მოდის ხოლმე ეს გასტრონომიული მომენტი რომ ძირითადად პრინციპში ყველაზე მარტივიც არის მარხვაში ყველაზე მარტივია ალბათ საკვებისგან თავის შეკავება ხო იმიტომ რომ ჩვენ ისედაც შეგვიძლია მაგალითად ჯამთველობის მდგომარეობის გამო მიჩვეულები ვართ რომ აი მაგალითად ეს არ შეიძლება არ გავაკეთებთ და ეს მარტივი არ არის ესეთი რთული როგორი რთულიც არის აი სწორედ ის რაზეც თქვენ ახლა საუბრობთ სულიერი მარხვა ამ დროს როგორი წრთობა ადამიანი რამდენად მნიშვნელოვანია წირვალოცვაზე დასწრება. რამდენად მნიშვნელოვანია მარხვის პერიოდში ყავდეს მოძღვარი, რომელიც აი ამ ჩიხში გაგატარებს, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ ყველაზე რთული მარხვაში, რა ვიცი, ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ესეა. აი ამ ნებებისგან თავი შეკავება არის, რომელიც იმდენად ჩემია და იმდენად გამჭდარია, რომ ძალიან მიჭირს ამ რაღაცებზე უარის თქმა, თორე ის რო ხა რომელიმე კონკრეტულ საკვებს არ უჭამთ რაღაც გარკული დროის განმავლობაში, ამაში ხა დიდი გასაოცარი არაფერი არ არის, ხო? უფრო რთულია მრისხანებისგან თავი შეკავება, განკითხვისგან თავი შეკავება. რა როლი აქვს ამ დროს ეკლესიას? რა როლი აქვს ამ ყველაფრის დაძლევაში მოძღვარს? დიახ, აი მარტო შევძლებთ ამ ყველაფრის გაკეთებას? დავდივად ვერ შევძლებთ და უფალი ამბობს, მე ვარ ნათელი სოფლისა და რომელი ვიდოდეს ჩემთან ის არა ვიდოდეს ბნელსაშინ, არამედ აკვდეს ნათელი ცხოვრებისა. რას ნიშნავს, რომ დალოცვილი კურთხეული ცხოვრება ვისაც სურს რა თქმა უნდა ის უნდა იყოს უფალთან ერთად. აი უფალმა კარგად არის რა თქმა უნდა წყალს უბრძანაო და თევზნი შეიქმნენო და მიწას უბრძანა და ხეები ამოცადნენო. ახლა თევზი რო წყლიდან ამოიღო რა დაემართებაო და ხე რო მიწიდან ამოძიყო რა დაემართება ხო? და უფალმა როდესაც ქმნიდა ადამიანებს თქვა რომ შექმნათ კაცი ხატად და მსგავსად ჩვენდაო და მადლი თავსო, ჩაბერა მას მადლი ღვთის. ადამიანი რო ღმერთს მოაშორო, რა დაემართება ადამიანს? დაჭკნება ადამიანი და მოკვდება სულიერად. და ვერაფერ ناقობს ვერ გამოიღებს და ამიტომ დაადგრექით ناقობს ვენახსა ზედაო, რათა რტონმა გამოიღოთ ناقოფიო ბზანებს უფალი. თუ არა და როგორც ناسხლევი ისე განხმება ადამიანი და ჩამოშორდება ღმერთს და თუ უნდა ადამიანს იხილოს მისი ცხოვრება ბედნიერი, კურთხეული, შულები ჯანმრთელი, რა თქმა უნდა, ამას მარტო ვერ შეძლებს ადამიანი და ამ ცხოვრებას მარტო ვერ გაუმკლავდება, საჭიროა მადლი ღვთისა. და უფალი აი ჩვენ კვირას сахарება წავიკითხეთ, რომელსა უყვარდეს мама, ანუ деда, ანუ ცოლი, ანუ შვილი, უფროს ჩემსა იგი არ არის, ჩემ და ღირსო ამბობს და განა რამეს ერჩის უფალი. უბრალოდ დღეს ჩვენ სიყვარულს ვეძახით, რა შეიძლება ადამიანმა თავის მშობელი მუხუსთა თავშესაფარში მიიყვანოს და ამბობს მე ძალიან მიყვარს ჩემი мама და ჩემი деда და შვილს აღზრდაზე უარი თქვას და თქვათ რაღაც საკვები დაუტოვოს მარტო და უფალი ამბობს რომ თუ მე არ გეყვარები ჭეშმარიტად არ გეყვარება თქვენ თქვენი მშობლები ვერ შეძლებთ ნამდვილ სიყვარულს თქვენი მშობლებისა თქვენი მეგობრებისა და თუ კი ადამიანი უარს არიტყვის აი ამ ცხოვრების რაღაც ცოდვით მდგომარეობაზე რა თქმა უნდა ის უფალთან ვერ იქნება და ამბობს უფალი რომ რომელმან უარმყოს მე წინაშე კაცთა მეცა უარყო იგი წინაშე მამისა ჩემისა სათასა და რომან აღმიაროს მე წინაშე კაცთა მეცა აღვიარო იგი წინაშე მამისა ჩემისა სათასა და ტაძარში სიარული ეს პირდაპირ უფლის დავალება ადამიანისაგან უფალი ითხოს შრომას რას თხოვს ღმერთი ადამიანს ხوارს თხოვს არა ოქროს არა ვერცხლს არა ფიზიკურ შრომას თხოვს თხოვს სახურებით შრომას თხოვს პირდაპირ ღმერთი ადამიანს ეუბნება რომ იქ სიდღე შენთვის იშრომე და ერთი დღე მე მემსახურე წმინდა ყავის რათა შენ სულიერი ცხოვრებით იცხოვრო რომ შენ მარტო პურით არ ცხოვრობ არამედ ღვთისაგან გამომავალი სიტყვით და აი ამ სიტყვამ შენ უნდა მოგანიჭოს ძალა ძლიერება სიმტკიცე და განემზადო მარადიული ცხოვრებისათვის რადგანაც ყოველას ბოლო ხო სასაფლაოა ჩვენ ყველანი როგორც არ უნდა ვიცხოვროთ ბოლოს ყველანი დაგვიტირებენ და ჩაგვაბარებენ მიწას და წავდგები ჩემოქმედი ღმერთის წინაშე და ეს ცხოვრება მარადიულ ცხოვრებასთან მიმართებაში არის როგორც აი სიზმარი არარეალური რადგანაც ის არის მარადიული და ის არის რეალური დაუსრულებელი ხოლო ეს წარმავალი წამიერი წუთიერი რომელიც
ძალიან მალე მთავრდება. წუთი სოფელი ქვია და მოიხედავდა წუთია სოფელი და აი ამიტომ სულ უნდა განემზადებოდე როგორ ერში მყოფებმა როგორ შევძლოთ ეს რა თქმა უნდა იმ საშუალებებით რაც უფალმა დაგვიწესა რომ კვირა დღეს ვიაროთ ტაძარში რომ სახში წავიკითხოთ დილასაღამოს ლოცვები მარხვა შევინახოთ აგერ პატრიარქმა შვიდგზის ლოცვა გვასწავლა და სახარება წავიკითხოთ 60 კულო და ძველი აღთქმიდან ბიბლიის წიგნებს კითხულობთ ჩვენ განსაკუთრებულად ფსალმუნებს კითხულობთ რომელიც არის საოცარი ლოცვები და აი ეს არის სულიერი ცხოვრება მარხვა ეს არის სულიერი ცხოვრება რაც თუ კი ფიზიკურად არ ვიშრომებთ ხომ მოგშივდება და მშივრები ვიქნებით ასევე სულიერად თუ კი არ ვიშრომებთ სულიერ შიმშილში ჩავარდები და ეს კრიზისი როარ დაგვიდგეს ჩვენ და მარადიულად უფალთან ვიყო და ძლიერნი ვიყო და არა მარტო ჩვენი თავისთვის არამედ ჩვენი ახლობლებისთვის ვიყოთ მანათობელნი აი ჩვენ აუცილებლად გვარდებს რა თქმა უნდა ღვთისმსნებებით ცხოვრება რაც არის ძალიან ტკვილი და ძალიან სასიხარულო და ადამიანი ხარობს უფალთან ყოფნით და არის ბედნიერი სიხარული უბრუნდება ადამიანს ბავშვობის სიხარული უბრუნდება როგორც აი ბავშვები ხარობენ ისე ხარობს მე მთელი ცხოვრების მანძილზე როცა ეზიარებით იმიტომ რომ სიცოცხლის წყაროა ზიარება ეს არის თავო ღმერთი თავად შემოდის ადამიანში და ღმერთი ივანებს ადამიანში უფალი ბრძანებს რომ პავლე მოციქული ამბობს რომ თქვენ ხართ ტაძარი ღვთისა და არ უნდა გააღწნათ ამიტომ ტაძარი ღვთისა რადგანაც ტაძარ ღვთისას მართებს სიწმინდე სიყვარული თავშეკავება რა თქმა უნდა და აი ესე უნდა ცხოვრობდეს ადამიანი უნდა იყოს თავისთვისაც და სხვისთვისაც რა თქმა უნდა სიყვარულის მიმანიშნებელი და აი ჩვენ სტუმრად ყავდა ჩვენი მრევლი რაღაც პერიოდი ცხოვრობდა ამერიკაში და იქიდან სტუმრად იყო ჩამოსული რაღაც პერიოდის წინ ერთი მოძღვარი ამერიკელი მოძღვარი მართმადიდებელი мама დანიელი იყო ჩამოსული მარშალი ესე გვარი აქვს და ერთი ორი კვირა იყო დაისვენა მოიარას წმინდა სალოცავები და მას საოცარი რამ თქვა რომ აი ამ სიყვარულს რომელიც თქვენშია გავფრთხილდით ამ ბედნიერებას რომ თქვენ ბუნებითად მოგეცათო მართმადიდებლობაო ეს ჭეშმარიტი სარწმუნოებაო მე პროტესტანტი ვიყავიო და ძალიან დიდი ხანი დამჭირდაო რომ მართმადიდებლობაში მოვსულიყავიო და ერთ-ერთი წმინდა ადგილის მოლოცვის დროს მოექცა ეს ადამიანი პროტესტანტი იყო და იგრძნო მადლი ღვთისა რომელიღაცა ბერმა უთხრა რომ დამეხმარე ერთო საკავ რაღაც საქმე მაგასაკეთებელიო და შრომაში რაღაცაში ეხმარებოდა ისე მადლი იგრძნო რაღაც საოცარი და მოექცა და გახდა მართმადიდებლის საღვთისმეტყველო განათლება მიიღო და რომ მოიარა ჩვენი სამშობლო თქვა რომ თქვენ ძალიან ბედნიერები ხართ და ეს ბედნიერება ჩვენ გვაქვს და ბედნიერებას თუ არ დაეწაფები ყოველდღიურობაში და არ მიიღებ რა თქმა უნდა შორიდან ამით ვერ გაძღები უნდა მიიღო ეს და ეს არის რომ ადამიანმა უარი არ უნდა თქვას უფალთან ყოფნაზე რაც მას დიდ ბედნიერებას და დიდ სიხარულს მოუტანს და დიდად მანუგეშებელია და მარხვა რა თქმა უნდა არის სიხარულის მონგრელი ადამიანისათვის ფიზიკური გაჯანსაღებისთვის არის პირველ ყოვლისა რაღაც საოცარ ძალების განახლებას გზნობს ადამიანი მარხვისას და რა თქმა უნდა სული ხარობს როდესაც სხეული რომელიც არის თავიდან ბოლომდე ეპატრონება გონებას და სხეულის მოთხოვნილებების დაკმაყოფილებაში არის მთლიანად გონება ჩართული აქ უკვე მარხვის დროს განსაკუთრებულად რა ხდება პირიქით ხდება სული და გონება ხდება სხეულის პატრონი და აი ამიტომ სამკურნალოა მარხვა ხორცისა და სულისა და დიახადაც ეს პირველ ყოვლისა ჭამათთაგან თავშეკავებით იწყება. აი ეს უნდა შეძლოს ადამიანმა რომ თავი შეიკავოს ჭამათთაგან და ეს მას მიანიჭებს ზალას სხვა დროს უარი თქვას რაღაც სხვა ისეთ რამეზე რაც მისთვის არ იქნება სასარგებლო. სწორედ ეს არის ალბათ პასუხი იმ კითხვაზე თუ რატომ უნდა მიულოცონ ადამიანებმა ერთმანეთს მარხვის დაწყება, ხო? დიახ, ეს არის სული ზეიმი ჭეშმარიტად და ჩვენ ამისთვის ბედნიერები ვართ, რომ აი ეს ცნობიერება მოგვეცა ამისა, რომ მარხვა, თავშეკავება და ადამიანი მარხვის დროს განსაკუთრებულად გრძნობ ღვთის სიახლოვეს. განსაკუთრებულად გრძნობ ბედნიერება 60 წელს ადამიანი
და რა თქმა უნდა, სიმშვიდით უნდა იყოს ადამიანი, მაცხოვარი ამბობს, აი მას უნდა მივაქციოთ ყურადღება, რომ ისწავე ჩემგან, რამე თუ მშვიდ ვარ და მდაბალ გულითა და ჰპოვოთ განსვენება სულთა თქვენთან, რომ ქრისტიანი მარხვის დროს განსაკუთრებულად უნდა იყოს სულ სიმშვიდეში. აი მშვიდად უნდა გადაქონდეს ყველაფერი და მშვიდად, წყნარად და სიმდაბლით, რა თქმა უნდა, სიმდაბლე არის ის, რომ არასოდეს საკუთარი თავი არ ჩათვალოს რაიმე ღირსად და ის განსასწრებელი, რომელიც მოიწევა ჩვენზე, სიხარულად შევრაცხოთ, შევრაცხოთ ბედნიერებად, რადგანაც აქ საუბარი არის არა სულიერ განსასწრებელზე, რომლის არ შეყვანებასაც ვევედრებით მამოჩვენოში, რადგანაც გულის თქმები, ბოროტი აზრები, ეს არის ის, რაც ღმერთმა უნდა დაიფაროს ადამიანი. ამას ვევედრებით, ხოლო გარეგნული განსასწრებელი, რაც არის ეს, ვთქვათ, შეურაცხყოფა იქნება თუ გაჭირვება, ეს არის ზუსტად ადამიანში რწმენის ამაღორძინებელი. რწმენა აღორძინდება, აი როგორც ზამთრის მერე სითფოში ყვავილი ხარობს, აი ესევე რწმენა ხარობს ადამიანში და რწმენა მოიწევა ადამიანში განსასწრებლის დროს. ცოცხლდება ადამიანის რწმენა და აღმსარებლობაც ეგ არის. აი ჩვენ ხო გამოვიარეთ ახლა COVID პანდემია. საკმაოდ აღმსარებლობითი პერიოდი იყო, რომ ადამიანებს გვეუბნებოდნენ, რომ ერთი კოზით არ ეზიაროთ, არიქა ტაძარში არ წახვიდეთ, მღვდელი დაიცავით, ამასაც კი ამბობდნენ, მასმედიაში იყო ერთი ამბავი, მაგრამ ჩვენ ხო ვნახეთ, რომ ვინც ეზიარებოდა, მათ შორის უმეტეს ნაწილი ძალიან ჯანმრთელი და ძლიერი იყო და ძალიან მინიმალური იყო გარდაცვალება, ეკლესიაში იყო ძალიან მცირედი გარდაცვალების შემთხვევები და როდესაც სხვაგან ჩვენ პირიქით ხედავდით, რომ იყო ძალიან დიდი პანდემია და კლასტერები და ასე შემდეგ და აი ადამიანი, რომელიც ღვთის გაჭირებას ითვენს დადის ტაძარში, ის მზად არის ბოლო ჟამისათვის. ბოლო ჟამის დემისათვის და მადლობა უფალ ღმერთს ამისათვის. დიდი მადლობა ამას. დიდი მადლობა. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. დაგემშვიდობებით. ბიჭვინთის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი დავით კონჯარია იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.